თამაზ ჭილაძე. ნადირობის სეზონი. მონაწილეობა: ანა მატუაშვილი, გივი ჩუგუაშვილი, ლევან ბერიკაშვილი. რეჟისორი: ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი: ბაკო ხვიჩია. ნადირობის სეზონი. პირველი ეპიზოდი. მეორე დუბლი. გისმენთ? გისმენთ, ალო? გისმენთ მეთქი? ალო? ალო, გისმენთ? გისმენთ მეთქი? ალო, ალო? სროლა. მოჩვენება ვიყო და თანაც ბრმა. თუ გაგიგონიათ, ან თუ გინახავთ, სადმე ბრმა მოჩვენება. აღარ შემიძლია. აღარ შემიძლია. რავქნა, რავქნა, საწავირე, სადავიმალო. საცოდო, საცოდო. თავარია გავუძლო. ოღონდ რას და რატომ, რატომ? მაგრამ მაინც. აი ეს არავინ იცის. თავარია, გაძლება. არაფერი გადეხო იცოდე. აღარაფერი შემოჩენა. ყველა მოჩვენებამ კი არ უნდა იცხოვოს ქალაქში. არა, საერთოდ რა უნდა ქალაქში მოჩვენებაც? შენც არ გეძინება? რა იყო, რას ეძებ? ქშია? რა გაჭამო? რას მირთმევენ ნეტა მოჩვენებები? კინ დარც ეს დაკისხა? როგორც ბიზონიას. ბიზონია კატაო, აგრე რამ დაკხატაო? კატა არასოდეს მყოლი. გაღელი საყელოდან ვერცხლის პაწაცინა მედალიონი მოუჩანდა. რა? გაღელი საყელოდან ვერცხლის პაწაცინა მედალიონი მოუჩანდა. მე ვიცოდი რაც ეწერა იმ მედალიონს. რომელიღაც ჩემთვის უცხო ენაზე ლაპარაკობდა. უცხოელ პრინც გავდა. ოღონდ სიზმარს სუბტიტრები ახლა და ამიტომ ყველაფერი მესმოდა. სიზმრიდან მისი სიმხურვალე გამომღვა. სხვათაშორის სწორედ იმ სიმხურვალეთი ვიცანი მეორე სიზმარში, სადაც სრულიად სხვა სახით მომევლინა. ვითომ მონადირე იყო. ვითომ დახოცილი ანგელოზები ეკიდა ქამარზე მწყრებივით. ასეთი პატარ ანგელოზები ვერც კი წარმომედგინა. ხონდ ანგელოზებს თვალები ჰქონდათ ცოცხალ. თვალებით მელაპარაკებოდნენ კიდეც. მაგრამ მე ვერაფერს მაგებინებდნენ. ან რატომ უნდა მცოდნოდა მე მკვდარი ანგელოზების თვალების?
მისმენ. საწახვედი. რას დაბორიალობ ან რას ეძებ ამ ბინაში, რა დაკარგვი? მითხარი იქნებ, მე თვითონ დაგეხმარო. მეც ვეძებ რაღაცას. სუ. არ კი ვიცი რას. იცი? თითქოს ისეთი რაღაც დამეკარგა, რაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა დამკარგოდა. თითქოს. ღმერთმა მომაპარა. მე კი დავკარგე. იმიტომ რომ არა. არ ვიცი რატო. ნადირობის სეზონი. ეპიზოდი ალეს ოთახი. არქში პატარა ტბა იყო. ნაპირზე უყვარდა თქო. და როცა წვიმდა, მაშინ თითქოს კიდევ უფრო პატარავდებოდა ეს ტბა. რამდენჯერ უნდა გაგიმეორო, ხმამაღლა ნუ კითხულობ მეთქი. და მე ყოველთვის ასე ვსწავლობ როლს. ხმამაღლა. ბამავთულის ბათით იყო შემოყვილი. იმიტომ რომ ბავშვები არ ჩავარდნენ შიგ. მოდი რა სცენაზე იკითხე ხმამაღლა, ასე აჯობებს. სცენაზე ლაპარაკობენ მწერალო. კითხვით შენ კითხულობენ. თუ კი რასაკვირველია გააქვს შენი ბინა, შენი კუთხე. ჩემი ბინა გამახსენდა. ძალიან გთხოვ ახლა არამატირო. მეც მქონდა ჩემი ტელევიზორი, ჩემი სარეცხის მანქანა, ჩემი მაცივარი. ოღონდ არც ერთის ხმარება არ ვიცოდი. ბანანი მინდა. რა გინდა გინაცვალე? ბანანი. დილით საბანზე მიწყობდა ხოლმე. გავიხვიცებდი და ჰაპ. ესე იგი დააფჩენდი პირს და ჰაპ. ხოპ. ჰაპ. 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 კარგი, არ გადამყლებო. შენის მითხარი, გცემდა თუ არა? შენ წარმოიდგინე, არა. არ ყოფილა კარგი პედაგოგი. ეკონომისტი იყო. ეკონომისტი. მატარებელში გავიცანე. მივიდა და უთხრა. ნუ თუ არავის ესმის ჩემი. მეწოდება. უნდა და გაეგო ვინ ვიყავი. მე კი გეც შორიდან მეჩურჩულებოდი. გენრიედა. შესაცოდავო. თითქოს პატიმარი იყო. განამეთქვენ, რამე დაგიშავეთ? ნუ თუ არავის ესმის ჩემი. შენთვის სიკითხე მეთქი, რამდენჯერ უნდა გითხრა? უფ. ამას ვინ ამბობს? რაო, დაინტერესდი? კი, აბა, დაინტერესდი. ზრდილობისთვის გეკითხები. ღმერთო, რა ლამაზად ლაპარაკობენ ადამიანები. 1, 2, 3. ცოტა მეც როგორ გახევი, ა? 1, 2, 3. როგორ გითხრა? როგორ აკეთსა? მოკლედ გააბედნიერე, ა? ა? რა ვიცი? მე მგონი ჯგუაზე შეიშალ. მოსე, რატო არ გცემდა? იმიტომ რომ პატივისცემით იყო გამშტვალული ჩემდამი. რატომ წაართვი იმ საწყალს ჩემი თავი? რა გინდოდი? როგორ ვატყობ ტყუილა? იმას რა თუნდოდი, ა? იმას ჭირდებოდი.
მოგიყვეთ, რო გაქვს? ერთადერთი რაც მართლა მაქვს, ეს დროა. 1 2 3 1 2 3 3 არღერს, არღერს. გენრიეტა. შესაძლოა. შესაძლოა. თითქოს პატემარი. გადამე თქვენ. რამე დაგიშავეთ? რამე დაგიშავეთ? თუ არავის ესმისე. გახსოვს ქუჩაში რომ გამაჩერე? მაგას რა დამოვიწებს? მოგე გამახსენე ძალიან. და ვითომ რატომ? მერჩია მატარებელი გამეჩერებინა და სადა გადავყარკულიყავი. უკაც რავადო მითხარი. დიდი ბოდიში. მაპატიეთ ქუჩაში რომ გაჩერებდო. ბულში ვიფიქრე ახლა რომ მკითხოს ქალიშვილო, რომელი საათიაო გავუშლი და ფერთხავენს გემოზე მე. არა და მაშინ მომაჭახე. ქალიშვილო, რომელი საათი? მე მაგას სამოვიგე, ჰა? ვაი სირცხვილი. არ არსებობს ქალი ეგანკესი არ გადაყვაფოს. თეთრობა პაროლია. კაცობრიობა აი ამ პაროლის აკომპანიმენტის დახლებით მრავლდება. მართლა ბანკარი რომ მქონდეს, უცათოდ ჩავიწერდი. დააკვირდე. რამდენი რამე ამ ფრაზით ნათქვა. თუნდაც მე რამდენ რამეს მახსენებს. აი ჩვენი საქორწილო სარეცელი. სხვათაშორის ფრაზა არც კი მქონდა დამთავრებული. მათი საქორწილო სარეცელი ფოლსვაგენის გადახსნილის გამო იყო. ფანჯრის მინა ჩამოსწია და ჯოგებით გააყოფინა სარკმელში ფეხი. ვიღაც გამომლევმა ფეხსაცმელი წააძრო და წაიგო. წითელი ადიდასი. სასაცილო არა. ქალს რომ ფეხსაცმელს მოპარა. თანაც იმ დროს. თანაც ცალს. როგორია? კარგი. კარგი, კარგი, გეღობა. მაგის კითხვას ჯობია წამოხდე და ივარჯიშო. რამდენი ხანია არ გივარჯიშე? რამდენიმე ნაბიჯით რომ გამშორდა. მოტრიალდა. წელში თავაზიანად მოიხარა. ქუდის მოხდით მომესალმა. გამარჯობათ. შვენიერო ქალბატონო. ეგვიდა. უკაცრავად. ვერ გიცანით. ისე ჩაგეარეთ გვერდით. ბედნიერი ვარო. მადლობთო. და წავიდა. რატო მიყვანა და ბედნიერი? აა, მივხვდი, მივხვდი, ვიზე და სლაპარაკობ. არა, ჭირიმე. ის ჩვეულებრივი რიგითი მაწანწალა იყო. იულდას ბიძაშვილი. აი, როგორც ყველა დანარჩენი, ვინც ქრისტე არ არის. მოკლედ, ჩვენის თანა. ჩვენიანი. მე ყველაფერს ვხედავდი გუთხანის გამოღებულ კარიდან. როგორ გაქშორდა, მე როგორ მოტრიალდა, როგორ მოგიხადა შლაპა. ოღონდ რა გითხრა ვერ გავიგე. მადლობელი ვარო. მე ბარში შემოვიდა. ახლა აქ მოიხადა შლაპა. ოღონდ ახლა სამათხოვროთ. შემეციეთ კახვა ცოლის პატრონსო. თანაც სურათს გვაჩვენებდა. მერლინ მონროს სურათი. ჟურნალიდან ამოხეული, დაჭმოჭნული, ხელის გულით ასორებდა. სულით ავადმყოფს მომეხმარეთო, უპატრონოსო, უბედურსო, უსვინტისოსო, უფულოსო. მშვიდობისთვის მებრძოლსო, მშვიდობისთვის ომში დაენვალიდებულსო. ყველამ ჩაუყარა შლაპაში ფული. კახპა ცოლის შენტერსო. მეც მივეცი. ხურდა გადათვალა. მუჭი ჩაუყარა ბარმენს პეში. ლუდი ჩამოასხმევინა. კათხა სინათლეზე გახედა, კაფსული შეუპერა, მოსვა და ამოიქმინა. კარგიაო. აი მაშინ ნამდვილად ბედნიერი იყო. ესე მე ცოლიაო. მერლინ მონროზე. უკაცრავად. ვერ გიცანითო. რა ლამაზად ლაპარაკობენ ადამიანები. განამე თქვენ
რამე დაგიშავეთ. ნუ თუ არავის ეს მისჩემ. კენრიეტა. შესაძოდო. ნადირობის სეზონი. ალეს ოთახი. მეორე ეპიზოდი. გისმენთ, გისმენთ. კი, ალევა. შენი ქმარია. სხვავინ უნდა ვიყო. რას ვაკეთებ? არ იცი, ტენის თამაშო, ტენის. ვერტობი. არა, არ უბრალოდ. ვისთან წევა? კარგი რა. შენი აზრით ახლა ვისთან შეიძლება ვიცე? ო, ო, იასთან წევა. იასთან. ო, ნამეტანია ჩვენი ხარ. მეტი რომ არ შეიძლება. ა, დაგალაპარა, ხო? ვი? ვიცი, შენ სრულყოვაც ხარ? ა? კარგი. კარგი, გადავცემ. მოგიკითხეს. გმადლობ. ბავშვებს მიმიხედე. მეტი არ ვერგებოლებ. უჰ. საოჯახო სონატა 4 ხელისთვის. თვალებით დავუყურე. კუდები მეთქი. ვერ გაიგო. რა თქვი? არაფერი რაღაც გამახსენდა. მე? რა მე? კუდებიო, დავუყურეო, თვალებითო. იმარაო. ან ვის დავუყურე? მოვატყუე. აკი, ყველა სუთმობ. რასიზა. დავზევით ძალა არ მაქვს. არა და გონი мама ჩემი იყო. мамаზე გონის ვინ ამბობს ხო? ჰა? мама ჩემი მკვდარია. ესე იგი, მამის საჭრდილიც დავირტყით. ნაღდი თეატრია და. მადლობთო, ბედნიერი ვარო. შლიაპა მომიხადა. აა. ის გიჟი იყო მამაშენი, ა? მერლინ მონროს ხმარი. ის არტისტი იყო. ვეც, ვეც, მამაშენი მსახიობია, ა? არა, მამაჩემი მეხანძრე იყო თეატრში. ხო, თქვი, თეატრია მეთქი. მილიციის კლუბში კარმოს თამაშობდა, ხო? ბედნიერი ვარო. მადლობთო. ლოთე მასეთი ლაპარაკი იციან, სანამ ფულს დაგცინცლაა. დიზი პოლიციელი არ მენახა და ესეც ნახე. პოლიციელი კი არა, მე ხანძრე. შემეცეთ ბოზი ცოლის პატრონს. გონი კი არა, ნახდეთ მამაშენი ყოფილა. არ უნდა მაგას ბევრი ლაი-ლაი, ოტარიუსი, რამე რუმე. შენის მითხარი დედა თუ ყავს? დედა? დედა. დედის საფლავზე თუ ყოფილხარ? დედის საფლავი ეკლესიასავითაა. ნუ ფილოსოფოსობ მეთქი. ხომ გითხარი? რა შეობს დედის საფლავზე დერეხს? დედა ჩემს საფლავი არ აქვს. იმიტომ რომ ცოცხალია და თბილისის ზღვაზე ჰუმანიტარულ მაკარონს მიირთმევს. უპატრონო მოხუცების სახლში. ალბათ. ალბათ. ატყობ რა კარგი სიტყვა. შენ ხშირად ხმარობ მაგ სიტყვას. ო. იმიტომ რომ შიგ მთელი სამყარო ეტევა. ტყუილიცსა და მართალიც. მიდი, შეამოწმე. ალბათ. ალბათ. არავითარი პასუხის მგებლობა. ასე რომ ალბათ როდისმე ვიყიდი ყვავილებს. წავა თბილისის ზღვაზე და ალბათ პირველს. რასაც დავინახავ. პოლიციელთა მოხეტიალე დასი იქნება, რომელიც რეალ მინდორში წარმოადგენას მართავს. პოლიციელებს უყვართ ხაჩაღობანას თამაში. უპატრონო მოხუცები კი მერხებზე შედან და სცინავ, რადგან მკვდარი საათი აქვთ.
საერთოდ ყველანი დღეში ერთი საათით მაინც როკვდებოდით, უკეთესი ცხოვრება გვექნებოდა. დედა ალბათ მე მელოდება და ამიტომაც არსინავს. და ალბათ სწორედ ამ დროს სასაული ხდება. კარლ მორს შლაპას დაცებს ქარი და ქუდი მიფრინავს, მიფარფატებს, როგორც პაწაწინა მფრინავითებში. წარმოდგენა კი ალბათ გრძელდება, გუგუნებს, ზანზარებს სასულე ორკესტრის აკომპანიმენტით. კიდევ კარგი შილერი ადვილი სათამაშოა. თითქოს კლასიკა ზარზე იმით სამუდამოდ ეთხოვება თავის უკანასკნელ კითხვებსა და მაყურებელს. მორჩა, მარტო კლიპების სცენარები უნდა ვწერო. საკითხავი კლიპები სექსუალურად მოწყენილი თანამემამულეებისათვის. ილია და თი დავიწყეთ და კლიპით ვამთავრებთ. მალე კაცობრიობა ერთ სამწუთიან კლიპში მოიხრისტავს. მე და შენც კლიპის პერსონაჟები ვართ. ალბათ, არ კი ვიცით. ალბათ, ალბათ, ალბათ. აკენრიეტა თუ იქნება იმ კლიპში? რეპი და კლიპი, კლიპი და რეპი, მოგიჩანს ჩიპი, გიხდება კეპი. რა თქვი? გენრიეტა? გენრიეტა მიღა? გენრიეტა? გენრიეტა პარკის გეცქვია ჩემს როლში. რკინის ბადით შემოღობილ გუბურაში და ცურავს. რეპი და კლიპი, კლიპი და რეპი, რეპი და კლიპი. ნადირობის სეზონი. ეპიზოდი თეატრი. გამარჯობათ. გამარჯობათ. გამარჯობა. მოგესალმებით. როგორ გიკითხოთ, ბატონებო? დიდი დრო გავიდა. დიდი მანძილი გამოვიდა, მაგრამ გავიდა კი დრო საერთო. სადმიდის დროსა? მე და პრეზიდენტმა ასეთი ხელშეკრულება დავნეთ. იმას მშვიდობა უნდა დაემყარებინა მეტი სამაგიეროდ, როგორც არის. კლავში ხელი გამომდო, გვერდზე გამიყვანა და მითხრა, გეთაყვა. მშვიდობა არ არსებობს. მშვიდობა პრეზიდენტების მოგონილია. თან ბრაზილიური ყავის, ფრანგული ოდეკოლონის, კუბური სიგარისა და საერთაშორისო გაიძვერობის თბილი სურნელი შემომაფრქვია. ჩემო ძვირფასო, მითხრა პრეზიდენტმა, მშვიდობისათვის ბრძოლა კახპაცოლივითა, შენს პერსო. მე ნიშნა, რადგან რაღა შორს მივდივარ, აი მე პირადად მშვიდობისათვის ბრძოლას შევეწირე. გამიყვანეს და კედელთან დამაყენეს, რომელზედაც დიდი ასოებით მეოცე საუკუნის ყველაზე აბსურდული ფრაზა ეწერა: დაივიწყე ყველაფერი, დალი კოკა-კოლა. ექვსმა მესხმა, ექვსმა ჯარისკაცმა. არადა ოქმი რომ შეადგინეს, დიახ-დიახ, სიკტილსაც ოქმი სჭირდება. ხუთი ნატყვიარი აღმოჩნდა. ერთმა ამაცდინა შეგნებულად, რადგან შეუძლებელი იყო აცდენა. როცა ჩემი დამზოგველის ვინაობა ვერ დაადგინეს, ექვსივე დახვრიტეს. მე კი სულ იმერძე ვფიქრ, იმერძ დავეძე. არადა როგორ გინდა იპოვო ამდენ ხალხში ერთი ნამდვილი ადამიანი? აი, შეხედეთ ჩემს ქურთულს. ეს ნაჩორეტები უბრალო არ გეგონოთ. ანდა სიძველის ნიშანი, ნატყვიარებია. ეს ჩემი ბრაილის ამბანი გახლავთ. მართლაც ალბათ ყველაზე ძვირფასი წიგნია, რაც კი ოდესმე წამიკითხავ.
დაიცა, განაშენ ბრმა ხარ? არა, მე მკვდარი ვარ. ეს წიგნი სიცოცხლეზე მიყვება. თურმე ადამიანი თავისი სიკვდილით იბადება და თავისივე სიკვდილს დაეძებს მთელი სიცოცხლის მანძილზე. და ეს არის სწორედ სიცოცხლის სტიმული. ძალიან უნდა გიყვარდეს სიცოცხლე. უფრო მეტიც, უნდა გესმოდეს მისი აზრი. ამას რომ მიხვდე უსინათლოდ აქ კლავიშებზე უნდა შეასრულო შენივე გაუთავებელი აგონიის ბოლო აკორდები. ეს არის და ეს. სოფლიო მოვიარე, სად არ ვიყავ, სიზმრებშიაც კი დავეძებ. ბრმა ხარ, რომ კითხეთ წერა. დია, უსინათლო მოჩვენებაც კი ვიყავი და ერთი ღვთისმიერი მარტო ხელა მსახიობი ქალის ბინაში ვცხოვრობდი. რა? ეს საქართველოა, ხო? მადლო, ბედნიერი ვარ. რამდენი რამ არის კარგი ამ ქვეყნად. ყოველ ნაბიჯზე ახალი და ახალი კარგი რამ ხვდება. თავარია დაინახო, ოღონ თვალით არა, თვალით დანახული კარგი მშვიდობას ამითა არ არსებობს. აქ სიყვარულით სავსე გულები ფეთქავენ. გააღეთ ფანჯარა. არა, არა, არ გააღოთ. გავიყინებით. არა, არა, უნდა გააღოთ ფანჯარა. ამ ფაჯრიდან როგორც რადიო რეპროდუქტორიდან სიყვარულის ხმა უნდა მოეფინოს ქვეყანას. კაცობრიობა სიყვარულის ვიტამინი აკლია. თუ გადარჩენა გინდათ, უსმინეთ მარტო საკუთარ გულს. ამოიგლისეთ ყურები ცვილით, კუპრით, თაბაშირით, ცემენტით, რითიც გინდათ, ოღონდ ამოიგლისეთ. შეხედეთ ამ ნაჩვრეტებს. ხედავთ რამეს. დიახ, ამ ნაჩვრეტებიდან მშვიდობის ყველა მსხვერპლი შემოფკურებს. მათ შორის ის პატარა ბიჭიც, რომელმაც შეგნებულად ამაცთინა ტყვია და რომელსაც ველგან ვეძებთ. მონადირეთ, მეთევზეთ, მყვინთავად, მეკობრეთ, ჟანდარმად თუ ტერორისტად გადაცმული, თუ გარდაქმნილი. დიდ ქალაქებში, სოფლებში, უდაბნოში, ესკიმოსის ყინულის კოხშიაც კი და როგორც გითხარი, სიზმარშიაც ასე რომ მსხვერპლი უკვე გაღებულია. მე ვუთხარი, სერ, ასე მოვრიგდეთ მეტრი. ბოლოს და ბოლოს, ორივე ჯენტლმენები ვართ მეტრი. თქვენ ჩემი ცოლი, მე კი თქვენი მშვიდობა მეტრი. ინგლისურად დაველაპარაკე. თუმცა იქამდე ერთი სიტყვაც არ ვიცოდი ინგლისური. თუ მოინდომებ, უფრო სწორედ როცა გაგიჭირდება, შენი თავაპარაკდები ნებისმიერ ენაზე. მივხვდი, ყველა ენა ჩვენშია. ოღონდ ვერ ვიყენებთ, იმიტომ რომ საკუთარ თავს არ ვენდობით. გონი გადაუხვიე სათქმელს. ხო, მოკლედ ასე უთხარი, სერ. რაც არ უნდა იყოს, თავისუფალი ადამიანი ვარ მეთქი. ესეც ინგლისურად მოახსენე. ვის მოახსენე? გარეცინა, ხარზე ხელი მომიტათ. თავისუფალი ამ ქვეყნად მარტო თავისუფლების ქანდაკებაო. ვის და სხვას ვის მეტყოდ? ზოგჯერ მე თვითონ არ ვიცი რას ვამბობ. ვერაფრით მოუყარე თავი ჩემი ფიქრის ნაგლეჯებს. ვერ მოვაგროვე, ვერ გავაერთიანე. ერთდროულად 1800-ს ვხედავ. ხან პოლუსზე ვარ, ხან სახარაში, ხან ზღვაზე, ხან კი აფრიკელის ჩალის ქოხში ვარ შეკუჟული. აი თითქოს გრძელი, დაჟანგული ღრუბელივით ზოზინა ტანკერის ერთადერთი ცოცხლად გადარჩენილი მეზღვაური ვარ. გამწარებული რომ ჩაფრენია საჭეს. ჰორიზონტს რომ მისჩერებია როგორც გიჟი გამორთული ტელევიზორის ეკრანს. მე ხომ თქვენ გიცნობთ? ქუჩაში რომ შემხვდით, იმას არ გულისხმობ. როგორც იქნა, მადლობელი ვარ. ჩვენ ხომ ერთი ქვეყნის მოქალაქეები ვარ. უფრო ზუსტად ერთი პიესის გმირე. ამიტომაც მოვიჩქალდი თქვენსკენ.
მორიელებში მეძი ზღვის ქვებს ვლოკავდი მარხილი ზაღლებს საჭმელს პარავდი ჩემი საკუთარი ხორცი რომ არ მეჭამო სად არ ყოფილი რა არ მინახავს რა არ გადამხდენია თავს არგოს გემბანზე სირთაკი მიცეკვია ჰერკულესთან ერთად გჯერა მე თქვენ უკვე ერთხელ დამიჯერეთ და შემიფარეთ კიდეც გახსოვთ კართან რძიან ჯამს მიდგამდით და მეც კატასავით ვხვრებდი რძეს სხვათა შორის ცოცხალმა კვალმა მომიყვანა თქვენთა ვისმა კვალმა? არაფერი მესმის დაი ის პატარა ტბა მოგიტანეთ თუმცა ტბა კი არა გუბურა მავთულის ბადით შემოხობილი დიახ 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 აი ბადეც ბავშვები რომ არ ჩაცვივდნენ იმიტომ რომ ბადეს თითებით ჩაფრენო შენს გვერდით გავჩერდი ქუდი მოვიხარ თუცა წვიმდა წვიმის მათხოვარი ვთვიდეთ მადლობ ბედნიერი უკრა კარგი ვინხარო კითხე ცოტა ხნის მერე ისე რომ ჩემთვის არც კი შემოგიხედავ პარკში პატარა ტბა იყო მის ნაპირზე უყვარდა დგომა როცა წვიმდა მაშინ თითქოს კიდევ უფრო პატარავდებოდა ის ტბა ბადეს თითები ჩაფრენოდი მე ხმარა მომიღია ვიღაცამ სხვამ უცნობმა ჩემ შიგნი დაიწახა იმ სხვას უნდა და გაეგო ვინ მიყავი იმ სხვას ჯერ კიდევ ყველაფერი აინტერესებდა მე ტბაზე მოცურავე გეცვუყურებდი ნისკარტი სარეცხის სამაქს რომ უგავდა და ჩურჩულით ვეძახდი კენრიეტა შესაცოდაო თითქოს პატი მარი იყო მეკი მის სანახავად მოსული ნათესავი ძლივს აუფობ ხდი მავთულის გობეზე წვალებით გადავედი მეორე მხარეს ფერდობი ჩავირბინე თუცა წმინდა თუცა ციოდა ტანსაცმელი გავიხადე და ტბაში შევედი გარდია შევცურდი ნელა, ძალიან ნელა, რადგან შიშობდი, არ დამეფრთხო. ვიცურავდი გემრიეტასკენ, რომელიც თითქოს არც კი მამჩნევდა. თავისთვის დაცურავდა, ლამაზიც და უშნოც ერთდროულად. გემრიეტა! ის კი შვიდად განაგრძობდა ცურვას, თითქოს ცოცხალი არსება არც კი. თითქოს ტბაში გედის თაბაშირის ქანდაკება ჩაეგდო ვიღაც როცა წვიმდა მაშინ კიდე უფრო პატარავდებოდა ის ტბა რაგანამე თქვენ რამე დაგიშავეთ ნუ თუ არავის ესმის ჩემ და როცა მივუახლო როცა ფეხებში ვტაცე ხელი, რადგან ჩემს მიახლოვებისთანავე კი არ გაცურდა, ცურვით კი არ გამერინა, არამედ ფრთების ტყლაშულით წყალზე გაირბინა რამოდენიმე ნაბიჯი და თითქოს რაღაც უზარმაზარი აფეთქდაო. ბორცვი, გორაკი, მთა, ქალაქი ცაში ავარდა, აიჭრა და მეც თანამიყოლა. ურა, კარგია. ძლავრად, ხონივრად, ხარბად მიფრინავდა, თითქოს კი არ მიფრინავდა, ცას მთქავდა. პატაცინა შიშველი კაცუნა თითქოს უზარმაზარი გლობუსის ირგვლივ დავფრინავდი და
ქვევით ფანტასტიკურ რეკლამები ვითელავდნენ ქალაქები და ქვეყნები. გენრიეტა! გენრიეტა! აგერ პართენონ, თეთრი, მშვენიერი და ცოცხალი, როგორც აპოლონის ჩონჩხი, ელადა! ელადა! ჩემი სიმდაბლისა თუ სიმაღლის გამართლება. აგერ ბრიტანეთი! წყალბურთელი ვითამოვარდნილის ღვიდან, ყოფნარ ყოფნა, დაუეხი უემბლი 2-0. ხედავ გენრიეტა, ხედავ! არც კი გაუგია ჩემი ხმა, რადგან ცი ზვირთებს მიაპოვდა. თორსან კაშალოტივით და სინამდვილეში ალბათ წყალს უფრო ეკუთვნოდა ვიდრე ცას. და ახლა განგების სასჯელისგან თავდახსნილი, საკუთარი სითამამით გაბროებული თუ გათიშული, თითქოს მთელი კოლუმბია ჰქონდა შეშქაბუნებული. ვება ფრთებს მძიმედ და ძლავრად იქნევდა მითოლოგიური ხომალდის ნიჩბები. აგერ მექსიკა! ხედავ გენრიეტა, სომბრერო, ფილფილი, პანჩო, ვილა, კაქტუსი. და მერე შორიდან დავინახე კირით შეთეთრებული ქოხები და მილიონობით პაწაწინა ანგელოზი. ხარიხებზე ფეხი ჩამოკიდებული, როგორც დასაკითხი პატიმრები დიქტატორის დილეგში. და თითქოს მივედი კიდეც იქ, სადაც დაიწყო ჩემი გრძელი გზა დიდი ხნის წინ, და როცა უვნებლად დავეშვი დედამიწაზე, შევნიშნე ზღვის პირას გამართული პრეზენტის ფანჩატურა, სადაც თავი შეეფარებინათ ყველა დროისა და ყველა ქვეყნის პრეზიდენტებს. თვით აბრაამ ლინკონსაც კი. და კალკულატორებზე ანგელოზებს ითვლიდნენ. რა ლამაზები არიან ადამიანები, როდესაც სხვებს თამაშობენ. შემეციეთ უბედურს, გაჰყვა ცოლის პატრონს. შემეციეთ უბედურს, კახმა ცოლის პატრონს, შემეციეთ უბედურს. კარგი, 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 ყველაფერი ტყუილია, ყველა ტყუილს, რადგან ყველა მერთად დაკარგა ერთადერთი მართალი სიტყვა. სად არის, სად? ყველა სიტყვა ერთ სიტყვაში ეტევა, ოღონდ არავინ იცის, რა სიტყვაა ის. აი, როგორც იქნა, ჩემი მოლოდინიც დამთავრდა. ამიტომ არასოდეს არ უნდა გაიტეხოს ადამიანმა გული. ბოლოს და ბოლოს ყველაფერი მთავრდება, ლოდინიც კი. არა, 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 ნუ ითხვი მაგას, ეგ არ დაიჯერო, წერტილი არ არსებობს. ანუ არაფერი არ მთავრდება. ალეო, ერთი, ორი, სამი, ბრძანდი. კახეხილი საყელოდა ვერცხლის პაწაწინა მედალიონი მოუჭანდა. ღმერთო, ნუ თუ ეს შენ ახარ. ო, მე ვარ, მე. ეს ხომ ჩემი წითელი ადიდასია. ო, შენი ადიდასია. კი, მაგრამ მეორე სად არის? ასკინკილით ხომ ერივლი? აი, მეორეც. ტყუილად კი არ ვინახავდი. ტყუილად კი არ მედო თავქაში.
აი აქედან ამოდიოდნენ თითქოს ჩემი ტკბილი სიზმრები. ჩემი ლოდინი ახლა კი ნამდვილად დამთავრდა. წერტილი როგორ არ არსებობს? აი ეს თეთრი ადიდასი იგივე წერტილია. მოკლედ მომილოცეთ. ამის რულდა, რასაც ამდენი ხნის განმავლობაში ველოდი. მაინც რა აგისრულდა? გაღიღილი საყელო, ვერცხლის მედალიონი. მე ვიცოდი, რაც ეწერა იმ მედალიონზე. ოღონდ ვერ ვიხსენებ. ვერ ვიხსენებ. მედალიონს აწერია დედოფალი. ჰო, მითხრეს, დედოფალი გახდებიო. დედოფალი. წამიყვანე ჩემო უფლისწულო. სადაც გენებოს. წამიყვანე. კარეტა არ დაგავიწყდეს, კარეტა. დედოფალო, ნება მიბოძეთ. საცეკვაოდ გამოგიწვიოთ. წამიყვანეთ ამ სახლიდან, ამ პლანეტიდან, ამ გალაქტიკიდან. თავიდან როგორ არ ვიფიქრე, რომ კეთილი არსება მხოლოდ და მხოლოდ მულტფილმში უნდა მეძებნა. ასე მგონია, ადრე გედი ვიყავი. მათულის ბადით შემოღობილ კუბურაში დავცურავდი და არაფერზე ვფიქრობდი. ღმერთო, რა კარგია სიცოცხლე, როცა არ იცი რომ ცოცხალი ხარ. დაიწყო. აღარ შემიძლია. ისევ თავიდან, ისევ თავიდან. აღარ შემიძლია. საქართველოში გადაფრენ ფრინველზე ნადირობის სეზონი იხსნება. ნადირობის დროს თანმას უნდა ითქონიონ შესაბამისი დოკუმენტის დედანი, რომელთაც გადასახადის დამადასტურებელი ქვეყნის მიერ ფრინველებზე ნადირობის სეზონი, რომელიც იწყება 19 აგვისტოს და წლდება მომდევნო წლის 15 თებერვალამდე. თქვენ მოისმინეთ თამაშ ჭილაძის პიესა ნადირობის სეზონი. მონაწილეობდნენ: ანა მატუაშვილი, გივი ჩუგუაშვილი, ლევან ბერიკაშვილი. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი ბაკო ხვიჩია. საქართველოს საზოგადოებრივი რადიო
2020 წელი.